Caballo va nuevo. Prepararse a acordar. Princesa Abby. Tres va a pena de punjitos de trilit. Ეს ბავშვებო, წყლით გაფერადება არ არის, როგორც ჩვენ გვაქვს გადაღებული. Თუ გახსოვთ. Ეს არის ჯადოსნური აკვარელი. Აი, აგერ აწერია, ნახეთ, ჯადოსნური აკვარელი. მოყვება ერთი ფუნჯი. Სკოლა. Ეს არის სკოლაში. Სკოლაში. ციგნი შეიცავს ფუნჯს, ჯადოსნურ აკვარელს და ადვილად ამოსახევ გვერდებს. მოდი გადაატრიალე მეორე გვერდზე და წავიკითხოთ კიდევ რა ხდება აქ. Ესე იგი, აქ არის სენსაციური გართობა. ნახეთ, როგორი სათაურია? სენსაციური გართობა. ჯადოსნური აკვარელით გასაფერადებლად. ფუნჯი ოდნავ დაასველე წყლით. ნაზად წაუსვი ამ საუცხო აკვარელებიდან შერჩეულ ფერს. ნახატი მთლიანად გააფერადე და ეცადე ხას არ გადაცდე. ყოველ ჯერზე, როცა ფერს შეცვლი ფუნჯი გარეცხე. Ანუ წითელს როცა ვიხმართ, უნდა გავრეცხოთ და შემდეგი ფერი. Ეს არის ჯადოსნური გაფერადება, ძალიან მარტივია. ჩვენი ჯადოსნური კოლექცია. ძალიან ლამაზია ბავშვებო. მოდი ახლა დავათვალიეროთ რა ნახატებს შეიცავს. აა, ნახატები? აი, ესეთი გოგონა სკოლაში რომ მიდის. შემდეგი? აქეთი დავალება. ეს მეორე გვერდი თავისუფალია, იმიტომ რომ გადადის. ეს არის აქ ისიც. გოგონა ხატავს. ხო, გოგონა ხატავს. აგა. აქ რა არის? სკოლაში მიდის. სკოლაში და ყვავილებია, ნახე, ხეებიც არის ლამაზი. აქ ისე ვარაფერი? მაგერ, ეს გოგონა და ბიჭი ბურთს ამაშობენ. აქ მათემატიკას სწავლობენ. დაფხსან არის გოგონა გამოსული. ანა კი მე, იმიტომ რომ მე ვიძახებ სულ მასწავლებელს. მეც. აი, ბახტზე ხტუნავს ერთი გოგონა. აუ, ჩემი საყვარელი. ერთი არის ელენე. ესა ელენე. ეს ელენია. აქეთ გოგონა კომპიუტერთან. ეს ნინო. მე. ნინო. ნინო შენახა? ეს ბიჭი მარ მე. მე ვიძახებ ფლიტაზე. ხოჩა გაკო. მე მგონი მაყურებელს უკვე ძალიან აინტერესებს როგორ შევასრულებთ ამ დავალებას. ბავშვებო, დააგროვეთ ამ ვიდეოზე, მოდით 15000 ლაიქი და შეგადავიღეთ მუსიკალურ ჩელენჯს. ხო. ძალიან საინტერესო იქნება. აქ ყველაზე მთავარი არ გვითქვამს ბავშვებო. ეს ფერები არის ჯადოსნური აკვარელი. ფუნჩ დაასველებს წყალში და მე შეიღებება ზოგი ნარინჯისფრა, ზოგი ლურჯა, ზოგი წითლად. ზოგი ზოლები. და ძალიან გვაინტერესებს როგორი იქნება. ფუნჯი ოდნავ დაასველე წყლით და ნაზად წაუსვი ამ საუცხო აკვარელიდან შერჩეულ ფერს. ძალიან კარგი. მოდი ახლა დავირიგოთ ყველა ნახატები. მე ფლეიტა, მე მათემატიკა, მე ისე რა ქვია. ლახტიანი გოგო. შენ კომპიუტერთან რო გოგონა? მე ლახტიანი გოგო არ მინდა, მე ისე რა ქვია. სკოლაში მომდის? არა. პირველი ნახატი აკოსი. ჩემს ად არის? კი ბატონო. შემდეგ. ნიმა? ელა ეს კიდა? ნიმა შენ ეს? კომპიუტერიანი გოგონა მოუხია ბანი. მე მათემატიკური. ეს აქ აქი ხევა ნახე აკო, აი აქ დაჭერემდე. მინუსი. ახლა ანა მათემატიკა, ანას მათემატიკა. აქ ბავშვებო სპეციალურად არის ესეთი გადაკეცილი და ძალიან ადვილად იხება. ანა და ელენე, მე მგონი როგორც მიხვდი, აი ეს. ეს. ა, ეს. თებს რომ ხატავს გოგო. ეს გადავიღოთ. ა, ფუნჯი. ფუნჯი აიღე, კი. და დავასვენე. უი, აა, მაგოთ ანუ? ავიღოთ უი. ოდნად უნდა დავასვენოთ. ესე იგი, ფლეიტა არის საფილოსფერი. Ну, ხიდგან არის და. აჰა. მე ისე ფსკორ დახატავს.
არა გაქვს დასველებული ფუნჯი? ა დავასველე. აი აი თუ არ ხატავს. აბა ნინო შენ რომელი ფერი აიღე? ვარდი ა სტაფილოსფერი. ლარინჯისფერი? როგორც მე. რას უფერადებ თმეებს ნინო? მე თმეებს გავაკეთე, იმიტომ რომ ყავისფერი არა. Пусть рыжий побудет. Карги, висац როგორ ფერში უნდა ისე შეღებოს. Мушаობს ყველა. Ძალიან საინტერესო სამუშაოა. Როგორ წყობთვის? Да მე თან ხმებით ბავშვებო. Კი. ნინო რა თქმა უნდა. ვა, როგორ გაფერადო. შენი სტაბილის ფერი არა იღებო. უნდა დაასვენო. А, всё. Кихе эскимоно. Нас ისი არის. მე ფრას. ნინოსი კარგად შეიღება. ლარინჯისფერი. შენ? სა რა? ნინოსი. სა ხელსახოცე. რა ჩემი ძმას? ზახაზე ჩემი ძმა ძახა. აზნე რიგა საფერადები. ძლევ არ ჩანს ას. და ძალიან კარგადაც ჩანს მე რომ ხედავ. ვიდეოში იქ? კი. შენი ვეთ ჩანს. როგორი? და ვარჩები მაგრამ. ახლა შეჯო ველემე ვარდის. აა! არც ისე კარგი არ მეგონა ვარჩი. აა! ჩვენ მოვიკითხავთ ბავშვებო ერთგულ მაყურებელს ჩვენსას ემილია გოგლიჩაძეს დიდი სიყვარულით რომელიც შეგხვდა ძალიან თბილად ძალიან ტკბილად და ჩვენთან ერთად უნდა ვიდეოს გადაღება რა თქმა უნდა აუცილებლად მოვიწევთ ერთ-ერთ ჩვენს ვიდეოში აკა და ბიჭებო ძალიან მიყვარხარ Всё. Дасруле? А дозволь мне дозволь, я мне Пикассо сыграла. Ай, она хатавс ძალიან контуревш, ай, როგორც არის надквами. Хас არ უნდა გადაцდე. Ай, нахе. Да, самогоете да вот. Рато, садвочкарებო და მაგალითად. Зинч чкаропс ადამიანებს კანხიარულებს. აბა ელენეს დამრახეთ როგორი ნამუშევარი. ო, როგორი გიო? აი ეს არის აკოს ნამუშევარი. ეს არის ელენეს ნამუშევარი. და გადმოვიდა ცოტა. რაღაც მოგვაშ. აბა შემდეგი. Ну, я хлеба дадите цители то цителиები შეიძლება, ან თეთრი დატოვე. Ара, მე ზედაზე ვფიქრობ. А, ზედა? Цитელი იქნება, მაგრამ ყვითელი. ყვითელი არა, მოდი ან ნარინჯისფერი, ან წვანეც იყოს. ნარინჯისფერი. კაი. წვანე და აი, აი ვინტერ სკოლაში ზუსტად წვანე და ფეპი უნდა გქონდეს. მე ძმაკ მეტყვანე და პაუზი. მომიაკრა თქვენ უნდა. Просто очень хорошо. Акум დაასრულა თავისი ნამუშევარი და გოგონები აგრძელებენ. აი ეს ნამუშევარი. Это позоლებია და თვითონ ხوار გაიფერადებია. ჩვენ ყველამ დავასრულეთ. მე გამომივიდა აი ესეთი. მიხედი. აკო უკრავს ფლეიტაზე და ნამდვილიაკს. ნამდვილიაკოც უკრავს ფლეიტაზე. მაგრამ კაცის მოგერა ძაღლი მეღოლება რომ მოისები. კარგი. აბა ანასი ვნახოთ. ეს არის ჩემი გოგონა მათემატიკას აკეთებს. ეს ანა. ეს ძალიან მიყვარს მათემატიკა.
Ciao.